Anu agrezot așa, ești tertul să mă îștiu elevan să aici. Să sau bari rari, să stuare zili. Zili, zili. Zalien, ușna urea rom. Dilis gata să mi sam cuane bizilze sau brobt. Pirekit. Bizilze uda vitrem de sau. Paușo băși mama, mi pune bătărom. Jan să deți chiar obișnuiți som zestan erta tunda. Iruize de să da mi-a nidem zestan. Vișa suastan erta dizine de să da. Dreptul. Mama Martalia. Să chiar mi-ți chiar să mă magram chiar obișnuiți colaet. Abia să acum aud. Tuli amis șesrule. Mama magram Scorul biscadet de tuli. Regimis paralel urat zilean tuli. Scorul ibașia strulu. Magram răgaz nerad mai însumda. Stelo pe biar da vaclot. Ibatina. Da înșuiti zili strul pasoni. Scorul bisc nisnolani pactoria. Sirta strul strega mesit axlobit ruasatis canalobași unda edzinas. Udilo bas cuade scos. Problemele sunt foarte mari, magali, ta depresia și potua da se șemtec. Pune brăviam, tros, adamieni, scovul, triulit, scovul, bisrit, mișnul, natiru, voi, ok, snob, stahli, loba, adamieni, ca și zi, nebule, da, uci, sac, meze, concentrire, pa ce nu zi. Și de zi, listui, schi, auțile, peliet, adzine, pam de ertia, nu, risati, tadre, uari, tkat, mobil, urzat, televizor, sau laptop. Im meținere pe azrit, romle, bis, zili, șest, sau italian, dacă avea bule, bis, adzine, pe lotaxi, am popenisini, რომ საძინებ ოთახში არ უნდა იყოს საათიო. გარდა ამისა, თუ გსურთ მშვიდად იძინოთ, საღამოს არ დალიოთ ყავა. შეცადეთ დაახშოთ ნებისმიერი ტიპის ხმაური და თუ საჭირო გახდა ხმაურის დასახშობის სპეციალური საცობიც კი გამოიყენეთ. კი, ესე ყურებში ესეთ გასარჭობი პატარა საცობები არის. ბატონო, კარგი რჩევა ეს ხოთაშურის. თუ ხმაური ხელს გუშლის და თვალის ასახვებით. კი ბატონო. აღსანიშნავია რომ სინათლე აქვე ითებს ძილის ჰორმონის მელატონინის დონეს, შესაბამისად აუცილებელია საძინებელში იყოს სრული სიბნელე და აი სწორედ აი ესეთი თუ სიბნელი არ არის, შეგვიძლია გამოვიყენოთ რომ კიდევ უფრო კარგად დაბნელდეთ. მე მაგალითად ძილის სათვალის გამოყენების შემდეგ უფრო ღრმად, უფრო გემრიელად ბზინავს და უფრო გამოძინებულიც ვარ ხოლმე გაღვიძების თანავე. Ჩომედი და არ მიყვარს იმასაც რომ მითხრა სათვალი ჩემთვის არ არის კომფორტული, თუმცა ვცდილობ რომ მაქსიმალურად სიბნელე იყოს ოთახში, მაგრამ არ მიყვარს სქელი ფარდები, მიყვარს რომ ზე როდესაც ამოდის ოთახში ეს პირველი სხივები ხვდება და მეც ბზის სხივები. რაღაც უნდა დათმო მარიამ. რაღაც უნდა დათმო. პრობლემა შვიდ ძილს ხელს უშლის არასწორი პოზაც ასევე, რომელიც ასევე ზურგის ტკივილებს იწვევს სამ პრობლემის გარებაში ბალიში დაგეხმარებათ, მაგალითად, მუხლებშუა ბალი შამოდებული ძილი სხეულს კომფორტულ მდგომარეობას ზენს, ამცირებს წნევას და კუნთების დაძაბულობას ამავდროულად. Ამასთან განტვირთავს სახერხებლის ქვედა ნაწილს და შესაბამისად ადამიანი დილით კარგად გამოძინებული და დასვენებული იღვიძებს, მუხლებშუა ბალი შამოდებული ძილი თავიდან აგაცილებთ ბარძაყისა და მენჯის ტრიალს, რაც ხერხემალს ამრუდებს. ასევე ამუჯობესებს სისხლის მიმოქცევას, ვინაიდან ამ დროს ღრუ ვენას არაფერი აწვება, რომელსაც სისხლი გულში შეაქვს და გამოაქვს. ამაშია საქმე. Unda gîtxrat ასევე ისიც რომ ამ დროს გასათვალისწინებელია ბალიშის მატერია, ის არ უნდა იყოს ძალიან თხელი და ძალიან რბილი, ეს იმიტომ რომ მუხლები ძალიან არ მიუახლოვდეს ერთმანეთს და მათ შორის იყოს გარკვეული მანძილი, დისტანცია. Რა თქმა უნდა, ზოგადად ბალიშის წორი შერჩევაც მნიშვნელოვანია, ამაშიც დამეთანხმებით, უკეთესია თუ ის იქნება ბუნებრივი ქსოვილებით შეკერილი, როგორიცაა მაგალითად ბამბა ან აბრეშუმი. აი, აბრეშუმის ბალიშების დადებითი მხარე მათი გამძლეობაც არისო, გვეუბნებიან. ასევე მნიშვნელოვანია ქსოვილის სიმკვრივე, რადგან თხელი ქსოვილი ნაკლებად გამძლეა და შესაძლოა გარკვეული პერიოდის შემდეგ მისი თლიანობა დაირღვეს. Და რა შეეხება სინთეტიკურ ბალიშებს, მათი დადებითი მხარე ისაა, რომ არ იწვევს ალერგიას, შედარებით მსუბუქია, კარგად ატარებს ჰაერს და ადვილი მოსავლელიცა, თუმცა ის მალე კარგავს ფორმას, ამაში დამეთანხმები მარიამ. ბალიშის სტანდარტული ზომების სიგრძეა 40-დან 80 სანტიმეტრამდე, სიგანე 30-დან 50 სანტიმეტრამდე და ყველაზე დიდი ბალიშის ზომები შეიძლება იყოს 80-80-ზე. აი ამ დროს როგორი ბალიში გიყვარს? მე სხვათაშორის მიყვარს რაც შეიძლება დიდი ბალიში და რაც შეიძლება ფუმფულა. Ну, მე მგონი პოპულარული აზრი გამოვთქვია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრს უყვარს დიდი ბალიში. Ამ დროს გასათვალისწინებელია, რომ ბალიშის სიმაღლე მხრების სიგანეს არ აღემატებოდეს და რა თქმა უნდა, ორთოპედიული ბალიში თავის კისრისა და ხერხემლის წორ მდგომარეობაში დასაფიქსირებლად საუკეთესო საშუალებაცაა.
esa producția tel tansa untebis modunebashi ehmareba da qvela asakis adamianzea gatflili. Ai ra chexeba balis, matras, svadasva aksesuars, zilis dros am qualoferze chven autsileblat upro vrtslad visaupert. Mogvianebit, radgan ekimi neurologi guertteba dges da specialisti gvirchevs qvela detals chveni sauketeso zilistvis. I batono